მოგესალმებით ბავშვებო. დღეს ჩვენ გავიცნობით გრამატიკულ საკითხს რთულ სიტყვებს. რთული სიტყვების განმარტება ასეთია. რთულია ისეთი სიტყვა, რომელიც ორი ან მეტი სიტყვისგან შედგება. რთულ სიტყვებს კომპოზიტებსაც უწოდებენ. ანუ თუ ერთი სიტყვა რამდენიმე სიტყვისგან შედგება, ასეთი სიტყვა რთულია. განვიხილოთ მაგალითები. მაგალითად, რომელი სიტყვების შეერთებით მივიღებთ რთულ სიტყვას. მაგალითად, დედა არსებითი სახელია, პასუხობს კითხვაზე ვინ. შვილი ასევე არსებითი სახელია და პასუხობს კითხვაზე ვინ. ამ ორი სიტყვის შეერთებით ჩვენ მივიღებთ სიტყვას დედაშვილი. თქვენ ხედავთ, რომ ეს სიტყვა იწერება დეფისით. დედაშვილი. დეფისით იწერება ისეთი სიტყვა, რომელიც ორ ან მეტ საგანს გულისხმობს. დეფისის ნაცვლად ჩვენ შეგვიძლია აქ ჩავწეროთ და კავშირი. დედა და შვილი. ნახოთ სხვა მაგალითებიც. მაგალითად, მსგავსი სიტყვებია და ძმა, ცოლ ქმარი, ხელ პირი, მთა ბარი. ყველა ამ სიტყვაში დეფისის ნაცვლად ჩვენ დაკავშირის ჩასმა შეგვიძლია. და ძმა, ცოლი და ქმარი, ხელი და პირი, მთა და ბარი. ასეთი სიტყვები, რთული სიტყვები, რომელთა შორისაც ჩვენ შეგვიძლია დაკავშირის ჩასმა, დეფისით იწერება. ამ საკითხებს ჩვენ მომდევნო გაკვეთილზე კიდევ დავუბრუნდებით. ახლა განვიხილოთ მსგავსი სიტყვები. თუ ჩვენ ვნახეთ, რომ დედა და შვილი ამ ორი სიტყვის შეერთებით მივიღეთ რთული სიტყვა დედაშვილი. მაგრამ ახლა ამ სიტყვას დედაშვილი დავუმატოთ ობა მაწარმოებელი. ჩვენ მივიღებთ სიტყვას დედაშვილობა. დედაშვილობა. ხედავთ თქვენ. განსხვავება დედაშვილსა და დედაშვილობას შორის არის ის, რომ ეს სიტყვა ერთად იწერება. დედაშვილობა. აქ ჩვენ დაკავშირს ვერ ჩავსვამთ. განვიხილოთ მსგავსი სიტყვები. მაგალითად, დაძმობა. ობა მაწარმოებელი აქვს დააკვირდით ყველა სიტყვას ბოლოში, ამიტომ ყველა ეს სიტყვა იწერება ერთად. დაძმობა, ცოლ-ქმრობა, მამა-შვილობა. თუ ობა მაწარმოებელს მოვაშორებთ, ჩვენ შეიძლება გქონდეს ასეთი შეერთება: და-ძმა, ცოლ-ქმარი, მამა-შვილი. მაშინ ეს სიტყვები დეფისით დაიწერებოდა. ნახოთ შემდეგი საკითხი. დიდი, პატარა. დიდი ზედსართავი სახელია, პატარაც ზედსართავი სახელია. ამ ორი სიტყვის შეერთებით ჩვენ ვღებულობთ სიტყვას დიდ-პატარა, რომელიც დეფისით იწერება. მათ შორის შეიძლება დაკავშირის ჩასმა. დიდი და პატარა. მსგავსი სიტყვებია მაღალ, დაბალი, წითელ, ყვითელი, უფროს, უმცროსი. ყველა ამ სიტყვის ნაწილებს შორის შესაძლებელია დეფისის ნაცვლად, აი ამ დეფისის ნაცვლად დაკავშირის ჩასმა. მაღალი და დაბალი, წითელი და ყვითელი, უფროსი და უმცროსი. შემდეგი მაგალითი გვეუბნება, რომ შეიძლება რთული სიტყვა მივიღოთ ზედსართავის სახელისა და არსებითი სახელის შეერთებით. წითელი ზედსართავი სახელია, კაბა არსებითი სახელია. წითელი კაბა. მაგრამ თუ მას დავუმატებთ იან დაბოლოებას, იან ბოლოსარც, მივიღებთ სიტყვას წითელკაბიანი. ასეთი სიტყვა ერთად იწერება. ნახოთ მსგავსი სიტყვები. დიდ თავიანი. მიღებულია სიტყვებისგან დიდი თავი. მაღალ სართულიანი. ერთად იწერება მაღალი და სართული. თეთრი ქუდი, თეთრქუდიანი. ყვითელი ბაფთა, ყვითელბაფთიანი. ასეთი სიტყვები ერთად იწერება, რომლებსაც აქვს დაბოლოება იანი. დააკვირდით, ყველა მათგანს აქვს დაბოლოება იანი, რომელიც მეუბნება, რომ ასეთი წარმოების, ასეთი სიტყვები, ასეთი დაბოლოების სიტყვები ბოდიშით უნდა იყოს ერთად
შემდეგი მაგალითი. ეს მაგალითი მე მეუბნება, რომ შეიძლება რთული სიტყვა მივიღო რიცხვითი სახელისა და არსებითი სახელის შეერთებით. მაგალითად, ორი ოთახი, მაგრამ თუ მე დავუმატებ ისევ იან დაბოლოებას, მივიღებ სიტყვას ოროთახიანი და ეს სიტყვაც ერთად დაიწერება. ახლა განვიხილოთ ისეთი მაგალითები, როდესაც ორი კი არა, მეტი სიტყვის შეერთებით გვაქვს მიღებული რთული სიტყვა. მაგალითად, ხელი, პირი, დაბანილი. ამ სამი სიტყვით ჩვენ მივიღეთ ერთი სიტყვა ხელპირდაბანილი. თავზე ხელი აღებული. მივიღეთ ერთი სიტყვა თავზე ხელაღებული. თავი გზა არეული. მივიღეთ სიტყვა თავგზაარეული. წვერი ულვაში გათეთრებული. წვერულვაში გათეთრებული. ახლა აქვე განვიხილოთ მნიშვნელობა. თითოეულ ხელპირდაბანილი ალბათ ვიცით რას ნიშნავს. თავზე ხელაღებული ნიშნავს გიშს, გადარეულს. თავგზაარეული ამბობენ ამას ისეთ ადამიანზე, ვინც არ იცის რა უნდა გააკეთოს. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი მაგალითი, როცა არსებითი სახელი და ნაცვალსახელი გვაძლევს ერთად რთულ სიტყვას. დედა და ჩემი. დედა არსებითი სახელია, ჩემი ნაცვალსახელია. ორივე სიტყვა ერთად მაძლევს რთულ სიტყვას დედა ჩემი. ბებია და შენი. გვაძლევს რთულ სიტყვას ბებია შენი. ბიძა და მისი. გვაძლევს რთულ სიტყვას ბიძა მისი. არსებითი სახელისა და ნაცვალსახელისგან მიღებული რთული სიტყვები ერთად იწერება. განვიხილოთ შემდეგი სლაიდი. აქ გვეუბნება ეს სლაიდი, რომ უნდა შევასრულოთ დავალება. აქ არის ჩამოწერილი სიტყვები და თქვენ ამ სიტყვების გამოყენებით უნდა შეადგინოთ რთული სიტყვები. შეეცადეთ, რომ ყველა სიტყვა გამოიყენოთ. ზოგიერთი სიტყვა წერია ორჯერ, ეს ნიშნავს, რომ მაგალითად დედა ორჯერ წერია, ეს ნიშნავს, რომ ორ სიტყვაში გჭირდებათ ეს სიტყვა. კარგით. მომდევნო ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება უკვე რთული სიტყვების მართლწერა. ჯერ მუშაობთ, როგორ შევადგინოთ რთული სიტყვა და შემდეგ გაკვეთილზე უკვე ვისწავლით, როგორ დავწეროთ სწორად ესა თუ ის რთული სიტყვა. მადლობა ყურადღებისთვის.